ვიცნობდით სტუმართან ერთად და ვისაუბრებთ თემაზე, რომელიც ძალიან აქტუალურია და საყურადღებოა. ჩუტყვავილას აფეთქება, აი ასე აფასებენ ინფექციონისტები შემთხვევების მატებას. ინფექცია ბოლო პერიოდში გავრცელდა არა მხოლოდ მცირე ასაკის ადამიანებში, არამედ ზრდასრულ ადამიანებშიც. თუ რა უნდა ვიცოდეთ აი ამ ვირუსულ ინფექციაზე, პედიატრ ეკა უბერთან ერთად ვისაუბრებ. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა. Modit davitsqot imit tu ra simptomebi akhasiateps rogori mimdinareoba aqs am virus svada sva asakis patsientebshi imtoro chutqavilaze gvaqs zalyan iseti zedapiruli tu ragats charchenili tsarmodgena bavshobidan moqolebuli da mitis mitologizirebulia garkveuzilas aba gvitkhalit ra khteba batonebi kho ese ez Teh, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ნამდვილად ძალიან აქტუალურია ჩუტყვავილას თემა. დღის მონაცემები და რატომ? ჩუტყვავილა ჩვეულებრივად ვირუსული ინფექცია და ძველად ამას სახად ეგრეთ წოდებულ ბატონებს უწოდებდნენ და ვფიქრობდი, რატო ეწოდება ბატონები და ალბათ იმიტომ, რომ ძალიან გავრცელებადია, ძალიან კონტაგიოზურია, ანუ გადამდებიანობა ძალიან მაღალია და შესაბამისად ძალიან სწრაფად მოედება დებოდა ხოლმე ალბათ მოსახლეობა და ბატონობდა. ეგრეთ და შესაბამისად აქედანაც ალბათ არის ბატონები. ბატონების ქვეშ, ანუ ეს არასწორი და ეს არ არის სამედიცინო ტერმინი და ჰერპესული ინფექცია, ანუ ჩუტყვავილას უხშირეს ერთადერთი ეტიოლოგიური ფაქტორი, ანუ გამოწვევი ეს არის ჰერპესის ოჯახის ვირუსები, ეგრეთ წოდებული ჰერპეს ზოსტერი, რომელიც ჩვეულებრივ ძალიან გადამდებიანია, როგორც აღნიშნეთ, ეგრეთ წოდებული ჰერპეს ზოსტერი ბავშვობაში იწვევს ჩუტყვავილას მოზრდილობის ასაკში ცოტა სხვა დაავადებას, ეგრეთ წოდებულ სარტყლისებურ ჰერპეს. ჩუტყვავილა როგორც წესი არის მსუბუქად მიმდინარე დაავადება, განსაკუთრებით ადრეულ ეტაპზე, თუმცა აღმოჩნდა, რომ გარკვეულ სიტუაციებში შესაძლებელია გართულებებითაც ხასიათდებოდეს პნემონია, თქვათ ღვიძლის ანთება, კიდევ რაღაცა კანის ადგილობრივი ანთებითი პროცესები ადრეულ ასაკში, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ის მსუბუქად და პრობლემების და გართულებების გარეშე მიმდინარეობს. 4-5 დღიანი პერიოდს მოიცავს, რომელიც ხასიათდება ცხელებით, ზომიერი ცხელებით, 38 ნახევარი მაქსიმუმ 29 გრადუს ტემპერატურამდე და ეგრეთ წოდებული სპეციფიური ბუშტკოვანი გამონაყრით. 4-5 დღე გრძელდება, როგორც აღნიშნე და თვით ლიკვიდაცია, ანუ უკუდინება, უკუგანვითარება ახასიათებს. თუმცა საკმაოდ შემაწუხებელია 4-5 დღიანი მიმდინარეობის დროს ქავილი, რაც დისკომფორტს უქმნის განსაკუთრებით მცირეწლოვან ბავშვს და შესაბამისად ცდილობთ ხოლმე ზოგადად ჯამრთელ ბავშვთან, რომ შეუმსუბუქოთ ეს ქავილის მომენტები, დისკომფორტი და ამავდროულად ქავილის გამო გართულებებისგან თავი დავიცვათ. რას ნიშნავს ქავილის გამო გართულებები? ქავილის დროს, როგორც ვიცით, რომ შესაძლებელია გაღიზიანდეს კიდე უფრო მეტად კანი და მეორადი ბაქტერიული ინფექცია, ანუ ბაქტერიული ინფექციის დაინფიცირებისგან დავიცვათ. რაც თავის მხრივ შესაძლებელია ჩირქოვანი პროცესების განვითარების რისკი გახდეს. დიახ. ეგრეთ თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მითოლოგიური წარმოდგენა მითოლოგიური ბჭყალებში ჩუტყვავილას შესახებ არის ის, რომ მაგალითად ბავშვებს რაღაც ჰიგიენური საკითხი არ არის ხოლმე ბოლომდე მოგვარებული, კერძოდ კი მაგალითად არ აბანავებენ. არ აბანავებენ. ეს არის რომ სისულელე, ხო? ხო, აი ჩვენთან განსაკუთრებით საქართველოში ცნობილია, რომ გაციებულ თუ ავატყობ ბავშვს არ აბანავებენ. ეს პირიქით ფიქრობ, რომ სერიოზული პრობლემაა და რატომ? იმიტომ რომ ჰიგიენის დაცვის გარეშე მეორადი, ანუ ბაქტერიული ინფექციის განვითარების რისკები გაცილებით უფრო მაღალია და იმ ბუშტუკის დაინფიცირება უფრო მეტი შესაძლებლობებით არის. ამიტომ ჩვეულებრივ მისი ჰიგიენა მდგომარეობს იგივე რუტინით, რაც ჩვეულებრივ მდგომარეობაში და ის აუცილებელი პირობაც არის, რომ ჯერ ერთ პირველ რიგში წყალი აამებს ქავილის შეგრძნებას და მეორეც ბაქტერიული ინფექციის განვითარების რისკს. ქავატონო ეკა, ჩვენ ვიდრე შემოვიდოდით პირდაპირ ეთერში, საუბრობდით ძალიან საინტერესო თემაზე. მოკლედ ჩვენ ვიცით ყველამ კარგად, რომ ჩუტყვავილას ვაქცინა არ არის გეგმიური და ხშირად მშობლებს უწევთ, რომ კერძო კლინიკებს მიმართონ და იქ მოიძიონ ვაქცინაცია. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა გეგმიურ კალენდარში ჩუტყვავილას საწინააღმდეგო ვაქცინა და აი ამ ხრივ საინტერესო
საინტერესოა სხვა ქვეყნებში როგორი პრაქტიკაა? Იცით რა, პირადი გამოცდილებები და პირადი აზრი უკვე აქ აღარავის აღარ აინტერესებს მაშინ, როდესაც 95 წელს უკვე შეიქმნა ვაქცინა და ძალიან ბევრმა ქვეყანამ, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, თავის ეროვნულ ვაქცინაციის სქემაში შეიტანა ჩუტყვავილის ვაქცინაცია, რაც გეგმიურად შეიტანა. Ეს შტატების მიხედვით მერყეობს, იმიტომ რომ იმის და მიხედვით იქ როგორი სიტუაცია და სიმჭიდროვის მიხედვით და შესაბამისად გავრცელების რისკების მიხედვით, ზოგიერთში არის აუცილებელი, ეგრეთ წოდებული მანდატორული და ზოგიერთში ნებაყოფლობითი. Მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელი პირობაა, რომ ჩუტყვავილას ვაქცინაცია შემოვიდეს, მითუმეტეს ჩვენ ქვეყანაში, როდესაც მიგრაცია და ესე იგი შემოსული ხალხის რაოდენობა ძალიან მაღალია და შესაბამისად არაცრილი მოსახლეობის მასური წილი საკმაოდ მაღალია. Არა თუ თქვათ სასურველი ნებაყოფლობითი ვაქცინაციის, არამედ გეგმიური ვაქცინაციის და სხვათა შორის დაავადებათა კონტროლის ცენტრის მონაცემებით, აი როდესაც 4-5 წლის უკან ჩვენ წითელას პანდემია ქონდა საქართველოში, თუ გახსოვთ და ჩვენ ვიყოფდით საფრანგეთთან და უკრაინასთან მეორე-მესამე ადგილებს სამწუხაროდ, აღმოჩნდა, რომ მოსახლეობის მხოლოდ 45% ასრულებს სრულად გეგმიური ვაქცინაციით. არა თუ ბავშვობაში, დიახ, ბავშვობაში ხდება და შესაბამისად გადამდებიანობის და განვითარების ინფექციის განვითარების რისკები საკმაოდ მაღალია. Თუ ერთ ადამიანს დაემართა ჩუტყვავილა, აი 100 ადამიანიდან 20-ანას აი ამ 100 ადამიანთან კონტაქტირებულთაგან 90%-ზე მეტი, ან 90 ადამიანი დაინფიცირდება ჩუტყვავილით. ჰაერწვეთოვანი და კონტაქტური გზით გადამდებია. ბუშტუკის შიგთავსი და ასევე ჰაერწვეთოვანი გზით არის გადამდები. ამიტომ ითვლება, რომ ძალიან მაღალი კონტაგიოზურობის არის და შესაბამისად მისგან დაცვა მხოლოდ და მხოლოდ ვაქცინაციით არის შესაძლებელი. Სწრაფ კითხვას დავსვამ, კითხვებს მივაყრი ერთიანად. Როგორ ხვდებით, რომ ეს არის ჩუტყვავილა, რა შემთხვევაში უნდა მივმართოთ ექიმს, აქვს თუ არა სხვა გამოვლინებები გარდა გამონაყარისა, მაგალითად სიცხე, ყველა ან რაღაცა მსგავს? Დიახ. უხშირეს შემთხვევაში ბავშვთა ასაკში და არა მოზარდთა და მოზრდილ ასაკში, სადაც გართულებების რისკი შედარებით უფრო მაღალია. Როგორც წესი, ბანალურად საშუალო სიმძიმით მიმდინარეობს ტემპერატურა, როგორც აღნიშნე, 38 ნახევარი, მაქსიმუმ 39-ს აღწევს. სიცხეების ხანგრძლივობა არ უნდა აღემატებოდეს 5-6 დღეს. გამოყრასთან ერთად ტემპერატურული რეაქცია თამდევია. გამოყრის დამთავრებასთან ერთად უნდა გაქრეს ტემპერატურაც. Თუ ტემპერატურა გახანგრძლივდა, მაშინ ნიშნავს, რომ სავარაუდოდ გართულებასთან ან ანთებასთან გვაქვს საქმე. შესაბამისად აუცილებლად უნდა დაუკავშირდეთ ოჯახის ექიმს ან თქვენ პირად ექიმს. Და თუ მანამდე არ არის აუცილებელი, მანამდე აუცილებელი, თუ ბავშვი აქტიურია, სიცხე, როდესაც სხეულის ტემპერატურა ნორმალურ არა სიცხის დროს ხშირ შემთხვევაში მევარნილია და არაფრისთავი არ აქვს. Თუ როცა ტემპერატურა უწევს აქტიურია, საკვებს იღებს ან თუნდაც სიცხეს კარგად იღებს, იმიტომ რომ საკვები საკვებზე შეიძლება უარი თქვას, იმიტომ რომ იგივე გამონაყარი ვრცელდება პირის ზღვაში და საღლაპავში, რაც დისკომფორტს უქმნის და განსაკუთრებით ჭამის დროს. თუ ხასიათზეა აქტიურია, მაშინ 4-5 დღის განმავლობაში შესაძლებელია, რომ თქვა მხოლოდ და მხოლოდ სახლის პირობებში იყოს ბავშვი და ბანალური რუტინული დახმარება გაუწიოთ, რადგან ეს ჩვეულებრივ თვითგალიკვიდირებადია. Თუ ბავშვს აქვს თავმდევი დაავადებები, ქრონიკული დაავადებები ან რაიმე რომელიმე ტიპის იმუნოდეფიციტური მდგომარეობა, მაშინ აუცილებელია, რომ დაუკავშირდეს დაუყოვნებლივ, იმიტომ რომ შესაძლებელია, რომ ექიმა კონკრეტულ შემთხვევაში გადაწყვიტოს ანტივირუსული პრეპარატების გამოყენება, რომელიც მიზანმიმართულად ჰერპეს ზოსტერის საწინააღმდეგო პრეპარატია და არა ზოგადად ანტივირუსული პრეპარატი, ამასაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ ეკა, ძალიან საჭირო რჩევები მივიღეთ. Მაყურებელს გასათვალისწინებელი. Კი ბატონო, მაყურებელს მაინც შევახსენებ, რომ საუბრობდით ჩუტყვავილას ინფექციაზე, სწორედ თებერვალი, მარტი და აპრილი ითვლება, ასე ვთქვათ, საქართველოში და არა მხოლოდ აი ამ ვირუსული ინფექციის პიკად, ასე რომ მთავარია, რომ გაითვალისწინოთ ეს რჩევები, იყოთ ფრთხილად შეძლების დაგვარად და სხვა შემთხვევაში გადმოახვიეთ უკან და მოისმინეთ უკეთ რჩევები, რომელიც მოგცა ქალბატონმა ეკა უბერმა, რომელიც არის პედიატრი.